გამოჩენილი ქართველი საზოგადო მოღვაწე, პუბლიცისტი, ლიტერატორი და მთარგმნელი დიმიტრი ყიფიანი დაიბადა 1814 წლის 14 აპრილს გორის მახლობლად, სოფელ მერეთში, ივანე ყიფიანისა და ბარბარე ფურცელაძის ოჯახში. 7 წლის ასაკში დაობლდა და მისი გაზრდა ძმა მიკისრა. ყიფიანმა სწავლა დაიწყო სასულიერო სემინარიაში. Შემდეგ კეთილშობილთა სასწავლებელი დაამთავრა და იქვე დაინიშნა მასწავლებლად. Იგი ადრევე გამოირჩეოდა მრავალმხრივი ცოდნითა და ნიჭიერებით. 16 წლის ჭაბუკი ქართულსა და რუსულ ენებს, არითმეტიკასა და გეოგრაფიას ასწავლიდა გიმნაზიაში. 1830-1822 წლების შეთქმულებაში მონაწილეობისთვის 20 წლის დიმიტრი ყიფიანი ვოლოგდაში გადაასახლეს, რამაც ერთხანს შეაფერხა მისი სამსახურეობრივი კარიერა. მოგვიანებით დიმიტრი საქართველოში დაბრუნდა და სახელმწიფო სამსახურში ჩადგა. იმ დროს საქართველო რუსეთის იმპერიის ნაწილი იყო და ქვეყანაში ეროვნულ იდეებს დიდი გასაქანი არ ჰქონდა. დიმიტრიმ შეძლო თავისი თანამდებობა გამოიყენებინა ქვეყნის გაძლიერებისა და ეკლესიის აღორძინებისათვის. სამშობლოში დაბრუნებულმა ყიფიანმა ნინო ჭილაშვილზე იქორწინა. ნინო სოლომონ მეფის მეუღლის, მარიამის მზრუნველობით იზრდებოდა პეტერბურგში. მათ 6 შვილი შეეძინათ, რომელთაგან 3 მცირეწლოვანი გარდაეცვალათ. დიმიტრი ყიფიანს დარჩა 3 შვილი: ნიკოლოზი, კონსტანტინე და ელენე. დიმიტრი ყიფიანის თანადგომითა და უშუალო მონაწილეობით იქნა დაარსებული საჯარო ბიბლიოთეკა, ქართული თეატრი და მრავალი სხვა. მისივე შუამდგომლობით დაარსდა პირველი ქართული ჟურნალი „ცისკარი“. სიცოცხლის ბოლო წლებში ყიფიანი სტავროპოლში გადაასახლეს, რადგან მან ეგზარქოს პავლეს საქართველოს დატოვება მოთხოვა, მას შემდეგ რაც რუსეთის იმპერიის მიერ დანიშნულმა ეგზარქოსმა ქართველი ერი დაწყეულა. სტავროპოლში გადასახლებული დიმიტრი ყიფიანი კი რუსეთის პოლიციის აგენტებმა 1887 წლის 25 ოქტომბერს ვერაგულად მოკლეს. 8 ნოემბრისათვის დიმიტრი ყიფიანის გვამი თბილისში გადმოასვენეს და თაწმინდის პანთეონში დაკრძალეს. მის ცხედარს სხვა ხალხი მოსდევდა. აკაკი წერეთელმა დიმიტრი ყიფიანს უძღვნა ლექსი „განთიადი“, რომელიც დასაფლავების დღეს წაიკითხა. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა დიმიტრი ყიფიანი წმინდანად შერაცხა და ეწოდა წმინდა დიმიტრი, სამშობლოსათვის წამებული.